მზად ვიყავით, რომ დაგვესრულებინა სხდომა, დაცვის მხარეს და ბრალდების მხარეს, თუმცა სასამართლომ გადადო სხდომა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი განმარტება იყო, რომ ზურას არ სურდა საბოლოო სიტყვის სარგება. ჩვენთვის გაურკვეველია, რატომ გადაიდო ეს სხდომა, როდესაც ჩვენ მზად ვიყავით, რომ დაგვესრულებინა. მისი პოზიცია არის, რომ მას არ სურს ამ სასამართლო სხდომაზე მონაწილეობა. მე დარწმუნებული ვარ, იგი გაავრცელებს პრეზიდენტის დაწესებულებიდან წერილს. მე არ მინდა მის პოლიტიკურ მოსაზრებაში შევიჭრა და რაიმე ინტერპრეტაცია მივცე ისეთი, რომელიც შეიძლება სამომავლოდ არ იქნას სწორად გამოყენებული. დარწმუნებული ვარ, ის თავის პოზიციას საჯაროდ დააფიქსირებს. თუმცა ის შემიძლია გითხრათ, რომ მან უარი განაცხადა სასამართლოში მოსვლაზე იმის გამო, რომ არ ენდობა მართლმსაჯულებას. ჩვენ დღეს მოვახსენეთ სასამართლოს ჩვენი დასკვნითი სიტყვა, მოვითხოვეთ გამამტყუნებელი განაჩენის დადგომა აღნიშნულ საქმეს და ბუნებრივია შესაბამისი ქმედების შესაბამისი სასჯელის განსაზღვრა. მოცემულობაში პროპორციული, სამართლიანი, ობიექტური და თანაზომიერი სასჯელი უნდა იქნეს განსაზღვრული ჩვენი პოზიციით სასამართლოს მიერ, რაც შეესაბამება ბრალდებულის ქმედებას, მის მიერ ჩადენილ დანაშაულს.